უკაცნობილია იმ ადამიანების ვინაობა, რომლებიც აჭარის უმაღლეს საბჭოში ქართული ოცნების სახელი დეპუტატის მანდატისთვის იბრძოლებენ. ცოტა ხნის წინ მაჟორიტარობის კანდიდატები ბიძინა ივანიშვილმა თავა წარადგინა. კოალიციის ლიდერი აჭარაში მაჟორიტარობის კანდიდატების შესაძლო შეცვლასთან დაკავშირებულ ინფორმაციასაც გამოეხმაურა. ივანიშვილის თქმით, აჭარაში პარლამენტის წევრობის არც ერთი კანდიდატი შეცვლას არ აპირებს. ნათია როყვა დაესწრო კანდიდატების დასახელებას და ჩვენ ახლა ისახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნათია, ვინ არიან ეს კანდიდატები და რა განცხადებები გაკეთდა დღეს? ხატვარი აკაკი ნელაძე დაასახელა ქობულეთში ანზორ თხილაიშვილი. რა შეიძლება ხელჩაურში კენჭს ქართული ოცნებიდან აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში ყოფილი ბურთელი თემურ კახიძე მიიღებს მონაწილეობას. ხულოს კანდიდატი გახლავთ ამირან მაგულაძე. რა შეიძლება შუახევში ბიძინა ივანიშვილმა ჯემალ ფუტკარაძე დაასახელა, ხოლო ქედაში ნოდარ ძნელაძე. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ხელვაჭურისა და ბათუმის მაჟორიტარი კანდიდატების ის მთავარი პრიორიტეტები, რა არჩევნებში მონაწილეობისთვის არის მათთვის მნიშვნელოვანი. ჩვენი პოლიტიკით იმ შემთხვევაში და ღმერთმაქნას რომ ეგ ყველაფერი კარგად დამთავრდეს, იმ შემთხვევაში როდესაც ჩვენ პოლიტიკაში მოვალთ, ადამიანებს უნდა დაუბრუნდეთ სიყვარულის შეგრძნება. ეს უნდა მიჩუმათებული სულში, ვისაც აქვს, უნდა გაიხსნას და გამოვიდეს. ჩემი ძირითადი მიზანი არის ეგრე ხელვაჩაურის რაიონში ძალიან ლამაზად დაალაგდეს სოფლის მეურნეობის საკითხები, ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, ვერ სახდება ციტრუსი, მივიწყებულია მაღალმთიანი სოფლები ხელვაჩაურის რაიონის, რა თქმა უნდა პრობლემები არის კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით. პრესკონფერენციის დასრულების შემდეგ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტების შეკითხვებსაც უპასუხა. მისი განცხადებით, არი გეგმება აჭარაში შეიცვალოს რომელიმე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. რაც შეეხება ასევე ბიძინა ივანიშვილმა საუბრა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ იმ ჯარიმებზე, რომელიც მას და ახიკალაძეს დააკისრეს. როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, შესაძლოა კოალიციის ლიდერმა ის ჯარიმებს გადაიხადოს, რომელიც მას აუდიტის სამსახურმა რამდენიმე დღის წინ დააკისრა, და ასევე ივანიშვილმა განაცხადა, რომ შესაძლოა დაითანხმოს კახიკალაძეც, რომ გადაიხადოს ეს ჯარიმები, რათა დაეხმარონ კახეთში სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას. კიდევ ერთი კითხვა, რაზეც ბიძინა ივანიშვილმა უპასუხა და რომელიც ჟურნალისტმა ნათია ზოიძემ დაუსვა, ეხებოდა ირაკლი ალასანიას. შესაძლოა თუ არა ირაკლი ალასანია დაინიშნოს მაღალი რანგის თანამდებობაზე და მოიგებს თუ ბიძინა ივანიშვილი მას სამომავლოდ როგორც საპრეზიდენტო კანდიდატზე? ჩვენ ახლა შეგვიძლია ამ კითხვაზე პასუხი მოვისმინოთ უკვე კოალიციის ლიდერის ბატონი ბიძინა ივანიშვილს. ძალიან პრინციპული და საინტერესო პიროვნებაა თვითონ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით გამიმეორებდი იმას, რომ ირაკლი ალასანია შეიძლება ვიხილოთ თუგნებავთ მომავალში ნებისმიერ უმაღლეს პოსტზე საქართველოს მართვის, მაგრამ ახლა დღეს ესე არ ნაწილდება და დღეს არ ვაცხადებთ ჩვენ ვინსად იქნება და როგორ იქნება, მაგრამ ის ფაქტი, რომ მას აქვს პოტენცია და მას აქვს შესაძლებლობა, ამის ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ისე ალბათ თქვენთვისაც საინტერესოა და საქართველოს მოსახლეობა, რაც მეტი გვეყოლება ჩვენ არჩევანი ასარჩევი, რაც მეტი იქნება ესეთი გამოცდილი პოლიტიკოსი, მით უფრო ეფექტურ მართველობას მოახერხებთ მომავალში. კოალიცია ქართულმა ოცნებამ უკვე 12-ვე კანდიდატი დაასახელა, რომელიც 1 ოქტომბერს მიიღებენ მონაწილეობაში საქართველოს პარლამენტში. აქედან 7 კანდიდატი იბრძოლებს მანდატის მოსაპოვებლად, ხოლო 7 კანდიდატი აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში გასამარჯვებლად იბრძოლებენ. აღსანიშნავია, რომ საქართველოს პარლამენტის არჩევნების პარალელურად აჭარაში 1 ოქტომბერს ასევე გაიმართება აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებიც. კომალოს მაჟორიტარობის კანდიდატთა წარდგენით ნათია როყვა საუბრობდა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში.